სოფიკო, ჩემო საყვარელო სოფიკო. რაო ჩემო ძვირფასო კახი. რაც დრო გადის, სულ დედაშენს ემსგავსები. რა ცუდ ვინმეს ემსგავსება რა კახი. სამწუხაროდ წლებითაც არა, ჯერ არ თქვა ეგ, არ თქვა, ჯერ არ. ნუ აღარ ვამბობ წონით. ძვირფასო მეგობრებო, რადგან კახიმ დედა ახსენა, მე მინდა მოვიგონოთ ყველა ის ჩვენი კოლეგა, თქვენი ნებართვით მე მინდა მათ უძღვნა ლექსი, რომელიც ძალიან უყვარდა დედას და ძალიან ხშირად კითხულობდა მას. ეს არის სოსო გრიშაშვილის ლექსი, დაწერილი 20-იან წლებში და გაგიკვირდებათ რა თანადროულია იგი დღევანდელი საქართველოსთვის. შეითან ბაზარს რომ გასცდება თათრის ფოლორცი, ტრიოლეტივი დავყიალებ გაღმა გამოღმა. დავით აშოღლანს ეტმასნება ქალი ავხორცი, შეითან ბაზარს რომ გასცდება თათრის ფოლორცი, არც მე მასვენებ საქართველოს დარდი და ბოღმა. სად გაქრა სიტყვა თბილისისა, სიტყვა მზის ნაღმის ნარიყალის ნაჟზე ნატყორცნი, შეითან ბაზარს რომ გასცდება თათრის ფოლორცი, ტრიოლეტივი დავყიალებ გაღმა გამოღმა. ამ ქუჩაბანდში მე მინახავს ძველი ჰამქარი ხელში დროშებით გადაჯდომილ გადანამწკრივი. დღეს კი აღმოხდა ჩვენ და სამტროდ ჩრდილოდან ქარი და სადღა არის ქართულ ხალხთა ლხინი და კრივი. ამ ქუჩაბანდში მე მინახავს ძველი ჰამქარი ხელში დროშებით გადაჯდომილ გადანამწკრივი. მიყვარს თბილისი, ირაკლივით მუდამ შფოთვადი და მსურს აქ მოვკვდე, რომ მისი მზე სწვავდეს ჩემს კუბოს, ან მსურს მტკვრის ტალღამ ორთაჭალის ხრამს დამაგუბოს. მიყვარს თბილისი ირაკლივით მუდამ შფოთვადი და მე არ მინდა სხვა ანდერძი არავითარი. ახლიჩეთ მწვადი, თქვით ლექსები აჟღერეთ თარი, რომ საიქიო საიათ ნოვა არ წამეჩხუბოს. მიყვარს თბილისი ირაკლივით მუდამ შფოთარი და მსურს აქ მოვკვდე, რომ მისი მზე სწვავდეს ჩემს კუბოს. შენ იცი რა წერია ჩვენს რეკლამას? მღერიან და მასხარობენ კი არა ქვია იმას. ხუმრობენ. ხუმრობენ. ხუმრობენ, ხო. თქვენ ახლა რა თქმა უნდა იქ პამპულაობენ და მასხარობენ მხოლოდ, მაგრამ მოკლედ არის სიმღერა და ხუმრობა. რაც გინდა აირჩიე. გინდა? მაშ ვიციგნოთ. უნდა ვიციგნოთ სოფიკო. ვიციგნოთ კახი. ნანეცუხა ნანე.